და აქ უნდა დამეხმარო. მეიბლ, ვერ ხედავ, ლექცია მაქვს. რომელსაც ესეც ჩემც უნდა ესწრებოდე. რა შვები, მეიბლ? წამომყევი. ცხოველების გაგება ტრადიციული მეთოდებით ვცადეთ, თუმცა არ გაამართლა. მაგრამ გამოგვივიდა მეიბლ. უპრეცედენტო რევოლუციური ტექნოლოგია შევქმნით, რომელიც ცხოველების სამყაროს გაგების საშუალებას მოგცემს. მას დავარქვით ჰოპერსი. ანუ ეს ჩავსვით ამაში. ჰო, ეს ამაში. მეიბლ, ფრთხილად. წარმოიდგინე, ორივე ერთ ბუნაკში იყვნენ. არა, თქვენი მესმის. ამ საღამოს რას აკეთებ? ახლა მგონი გავკიშდები. ჰეი, შენ რა გქვია თახვა? მეიბლი. თუ აქ ცხოვრება გინდა ფუნჯის წესები უნდა ისწავლო. რა? რა წესები? დღეს არავინ შემაწუხოს. მოდი ყველა მეიბლს მივსალმოთ. წესი ნომერი 1 ყველა უნდა გაიცნო. კარგად გამოიყურები ფრედ, ტონ, ლაკვან, კამარა, ბრუდეს, პი, პიტერ, პიტი. ბევრი ვართ, მაგრამ ცოცხლები ვართ. წესი ნომერი 2, როცა მოგშირდება, ჭამე. ეს გვირგვინი საიდან აქვს? მარტო ეგ გაინტერესებს. მოწმე ცხოველებო. ადამიანებმა ჩვენი მიწის ბოლო ნაკვეთიც მიისაკუთრეს. ესეც ასე. უნდა ვიბრძოლოთ. მგონი ის ვიღაც მეამბოხი ლიდერებით გახდა, როგორ ჯანადარგი. მეიბლ, ეს ტექნიკა ცხოველების გადასამტერად არ შეგვიქმნია. ღილა კი იბოვა. დღეს აქ შევიკრიბეთ ცხოველების საბჭოზე. ის ციკვინა თახვი მართალია. ჰა, ეს ღალატი აქ დასრულდება. ახლავე. მოდით ადამიანები გავსრისოთ. მოიცა. გავსრისოთ? ჩვენ გავსრესენ, ავდგეთ და ჩვენს გავსრისოთ. გონი გასრესვამდე საქმე არ უნდა მივიყვანოთ. გავსრისოთ, გავსრისოთ. ძალა გამომეცალა. გადმოვაგდე. შენი სიცოცხლე საფრთხეშია, რასაც გეტყვით ის გააკეთეთ, ჰარი. კარგი ვიხუმრე, ვიცი რომ ჯერი ხარ. ახლა კი დაძარი და სწრაფად წადი.